საღამო მშვიდობის, ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკომელი ქიშვილთან ერთად და ჩვენი მორიგი სტუმარი მსურს წარმოგიდგინოთ უმშვენიერესი, უსაყვარლესი, უნიჭიერესი ანი ბახტაძე. ძალიან მიხარია, ესე იგი როგორც იქნა შევხვდით ამ სტუდიაში ერთმანეთ ჩვენ წლების შემდეგ. როგორ ახალ ჯერ მითხარი? ხო, ეხა ძალიან წელი არ გასულა. კი, საკუთხშიოდ მოდიოდი და ბოლოს უკვე აღარ ქცალია, ვიცი დაკავებული ხარ, მაგრამ გითხარი ახლა როგორ განწყობაზე ხარ? როგორ ხარ და როგორ შეხვდი ახალ წელს? ახალ წელს დაგვიანებით გილოცავ. ნუ პრინციპ ძველი ახალი წელი ხომ მოდის და ძველი ახალი წელი დღეს ხო გილოცვაში წინასწარ გილოცავ 2023 წელს და საუკეთესო წელი ქონოდეს ჩემო საყვარელო. ძალიან მიხარია რომ მოხვედი. საყვარელ მსმენელს მინდა მივულოცო. მე ძალიან მიხარია რომ მოვედი. წელს კონცერტზე ვერ შევხვდით ერთმანეთს. ხო, ვერ, არ დაემთხვა. ხო. ძალიან მომენატრე მართლა. მე ძალიან მომენატრე და მიხარია, ესე იგი, როგორც იქნა დედამ ლილიკო ნემსაძე დაწერა შექმნა სიმღერა, ხო? კი. ანისთვის, პირადად ჩემთვის, ანუ. კი, პირადად ჩემთვის. და ისაა მაინტერესებს, ანუ წინასწარ უთხარი, შეუთახვი, თქვა როგორი სიმღერა გინდოდა, რა სტილში, რა შინაარსის უნდა ყოფილიყო. Ну, ხო, მე მივხვდი რასაც გულისხმობ. თუ ეს იყო ერთგვარი სიურპრიზი. იცრალი არ მithkoms როგორი მინდოდა, უბრალოდ ახალი რაღაც მინდოდა, ახალი სიმღერა და ლილიკოს ასე ვთქვათ მაქსიმალურად მივენდე, რომ თვითონ გაეკეთებინა ისეთი როგორც უნდა და დაეწერა. მე ამჯერად ეხა დღეს ზუსტად ვლაპარაკობდით როგორი სიმღერა მინდოდა და ქალაქურ სტილში ვაპირებ შემდეგ სიმღერას და აუცილებლად მოგიტან შე პირველში. და ეს სიმღერა რა ისეთი არის, ლილიკოს სიმღერებს გავს. სხვა სიმღერებს, ანუ ირინა სანიკიძის ტექსტია, ბორიკო შხენის ფონოგრამა, ასევე ტექსტზე იმუშავა ნათია ზაზაშვილმა. კლიპიც გადაიღე. ანუ სატელევიზიო პრემიერაც იყო, მაგრამ რადიო პრემიერა ექსკლუზივის სახით ახლა იქნება ჩვენი გადაცემის ფარგლებში. კი, კი, რადიო პრემიერა დღეს იქნება. კარგი, პროექტზეც რო ვისაუბროთ, აი სადაც ძალიან მაგარი შესრულება იყო თითოეული სიმღერის, რომელიც იყო წარმოდგენილი. მიმღერეზე? ხო, აბა, მაგ პროექტზეც ვისაუბროთ. ხო, მიმღერე რაღაცა ისე ლილიკოზე იყო უფრო აქცენტი და ყველა ვინც კი ხვდებოდა, ნუ მომღერე ძალიან იმენად ყველას ეკითხებოდა ლილიკოს, რომ ნუ როგორ დაითანხმეთ ლილიკო, რომ იმიტომ რომ ლილიკო ხო იცი როგორი, რაღაცა ორი წამი რო გაჟრჩდება ხოლმე იმაში კადრში, როგორ დაითანხმეთო ლილიკო? არის ძალიან საყვარელი და ძალიან მიხარია, რომ აი ჩვენთან ჩემს გადაცემაში იყოს სტუმრად ერთი თვის წინ თუ არ ვცდები. მოვასწარი სანამ იტალიაში წავიდა და ვიცი რომ ხა იტალიაში. კი, ეხა გუშინ წავიდა, ოღონდ ერთი კვირით არის წასული. ესე იგი გუჩა კვარაცხელიას თამაშზე. დღეს არის ხო თან თამაში, როგორც ვთქვი, ეთერს მიღბა და ყვარას წარმატებები უსურვოთ და მაგარია მოკლედ. ესე იგი გულშემატკივარია. პრინციპში აქ მსოფლიო ჩემპიონატი იყო, როცა ჩემი სტუმარი იყო და იქ გულშემატკივრობდა, თუ არ ვცდები, ბრაზილიას გულშემატკივრობდა, ხო? ეგეც ბრაზილიას კი და მე მაშინ არ ვიყავი სახლში, ვერ ვუყურეთ ერთად და რო დავურეკე, ნუ ისედი ნაცყენი იყო. მე ნეიმარის სახით დადიოდი. მე ვტიროდი. მე ვტიროდი თან, როგორ იყო იცი, რაღაცა ბოლო სტუმარი არ მახსოვს ვინ იყო ზუსტად, ანუ და რო გავიგე, რო მოკლედ აგებდა ჩემი ბრაზილია, დავტოვე სტუმარი და გავიქეცი იქ. ნუ ესე იგი დიდი ხნის გულშემატკივარი. იცი რა არის, მე როგორც ვიცი, როგორც ლილიკო, მეც ასევე ვარ იტალიის გულშემატკივარი ბავშვობიდან, მაგრამ რადგან ამ მსოფლიო ჩემპიონატზე არისო იტალია, მიხვდი არჩევანი ბრაზილიასა შევაჩერე, მაგრამ რა გინდა? შენ თუ გიყვარს ფეხბურთი? ეხლა არა, ფეხბურთი არა, სპურებაც კალათბურთის ბევრად მიყვარს. ლილიკოს ხრით გულშემატკივრობდი, ესე იგი როგორც მივხვდი, მაინც ბრაზილიას? არა, არა, არ არმი, უფრო კალათბურთის ყურება ბევრად მიყვარს ვიდრე ფეხბურთის. და კალათბურთელები. ანუ უფრო გესიმპათიურები, ესე იგი. რატო ხა ფეხბურთელებიც არ არიან ცუდე? ნუ ძალიან დაკავებულები არიან და სარაზუს აცალიათ. იცი რა არის, კარგია რომ ადამიანი ხანდახან დაკავებულია. სულ რაღაცა მოსაბეზრებელია. მართალია. კარგი, იცი რა მითხარი, ხო პროექტის თემას დაუბრუნდეთ ახლა.
ლილიკოს აჩერებდნენ მეგობრები და ესე იგი ვერავინ ვერ იჯერებდა ის რომ ლილიკოს დაითანხმებდით ის რომ ამ პროექტში მიიღო მონაწილეობა. კი და ყველას, ნუ როგორ და თან მარტო მონაწილეობა ხო არ არის იმღერა კიდევაც და ამაზე ნუ მოკლედ როგორ და სუ კომენტარი ქონდა ასეთი რომ რადგანაც შენ ანუ მე მეუნებოდა შენ რადგანაც გინდო შენ რომ გამოჩდე უფრო რა ჩემთვის. ხა ამ დროს მე მეუნებოდი რომ მე საერთოდ არ მინდა გამოჩდე შენთვის წამოვედო და ერთმანეთის დაბრალებაში გამოვიდა ძალიან კარგი. კი, ძალიან კარგი, ძალიან, ну, არ ვიცი, ისეთი თბილი გარემო იყოს შიგნითაც მონაწილეები და მართლა როგორც ეკრანზე ჩანს და როგორც უყარტ ხალხს, ეს მეგობრულად 10-ჯერ მეტი ხდება. კი, კი. ოჯახური მეგობრული პროექტი, ხო, სადაც არ არის გამარჯვებული და უბრალოდ თბილა და ტკბილა და გემრიელად სრულდებოდა ყველასათვის ნაცნობი სიმღერები. და შიგნით აი ას მაგათ უფრო ბეჭდი გინატრები. ას მაგათ უფრო ის არის აი სითბო რა ეს ეკრანზე რაც ჩანს იმაზე ბევრად მეტი არის. შენ პირადად თუ ღელავდი, ну, საკუთზე დიდი პასუხისგებლობაა, ხო? ანუ როცა ლილიკოს შვილი ხარ, ალბათ ღელავდი, მაგრამ ძალიან არ ღელავდი, იმიტომ რომ აი ხო გეუბნები, იმდენად აი არა საკონკურსო ფორმატი იყო, იმდენად ეს ხო შეფასებებიც არ იყო, ის შეფასება როა რაღაც კრიტიკა და ეს იყო აი ძალიან რა ვიცი, აი როგორც აი როგორ გითხრა, ეს უფრაზე რომ დაждდები და აი კარგად შენ მეგობრებთან რომ იმღერებ ეს, ანუ იმდენად სითბო იყო, რომ ხანდახან მავიწყდებოდა რომ აი ეთერში უნდა გავიდეს და იმდენად შეგვიყარდა ერთმანეთი, რომელ გამოსვლას გაიხსენებდი ახლა. ყველაზე მეტად გავიხსენებდი ჩუმად ნათქვამს რო შევასრულე, იმიტომ რომ ჩემთვის ნუ ეს სიმღერა კიდე რა ვიცი, ცალკე ძალიან დიდი ოცნება თქონდა რომ მემღერა ეს ლილიკომას თქვა ტელევიზით. კი. და ძალიან ჩვენთანაც აღნიშნა. მართლა? კი. და ძალიან მაგას აი ნერვიულობდი, ოღონდ სხვა არამეზე ნერვიულობდი, უფრო რაღაცა პასუხისგებლობაზე და არა ნამღერზე და რაღაცა, უფრო ისე თან ლილიკოს რო იქიჭდა თან როგორ მიყურებდი. რამდენად არის ხოლმე კრიტიკული, ანუ შენს მიმართ ლილიკო? კრიტიკული ვარ, მე ნეტა იყოს, არც კრიტიკული არ და არც კარგად მაფრთხილებს. ძალიან საყვარელია ლილიკო, რა გინდა, ბევრმა ინატრას ეგეთი დედიკო. თან ისეთი ნიჭიერი, ამასაც დავამატებდი და საოცარი სიმღერები აქვს და ძალიან კარგი იქნება თუ კი უფრო მეტად შექმნის და მოიცლეს, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული წლები მე როგორც ვიცი იტალიაში იყო და სწორედ ამიტომაც იყო, ხო? ანუ ძალიან ბევრი ამ ბოლო წლების განმავლობაში დამზადდა რიმეიკები მისი სიმღერის და ახლა უკვე ახალი სიმღერების თუ იქნება, ნამდვილად გამდიდრებს, ვფიქრობ, ქართულ ესტრადას. ეხლა ისევ ახალი წლის თემაზე მინდა გადავერთოთ, ანუ გაქვს თუ არა რაიმე ტრადიციები და საჩ შეხვდი ახალ წელს და ან ეხლა ძველი ახალ წელს თუ გეკბავ რაიმე საინტერესოს. ახალ წელს ნუ კონცერტი იყო რაიონში შეხვდი. ტრადიციები არა. აი რაღაც რიტუალები რო არის ხოლმე. არა, ეგეც თხებში რაღაცა სულ უფრო ისე ვარ ხოლმე რაღაცნაირად. ანუ აი დაბადების დღეზე ანუ არ გიყვარს ახალი წელი არის გამოსული. არა, მიყვარს, როგორ ამიყვარს, მაგრამ აი რაღაცა აუ არ ვიცი როგორ აღწერო, ანუ უფრო რაღაცა მოწყენილი ვარ, ვიდრე ჩეულებრივი. ვერ აღიქვა რაღაც ანუ იმ ემოციით ვერ ხვდები, როგორც თქვა იგივე ხალხი ხვდება და არ გამოდის. ხო, თანუ რაც მეტი წლები გადის, მით უფრო ნაკლებად, ანუ თოვლის ბაბუა რო ესე აღარ გჯერა და ესე იგი ახალი წელის აღარ გინდა რომ იყოს. აა გახსენდება რომელიმე ესეთი ახალი წელი აი გამორჩეულად? აუ არა, მართლა არ მახსენდება. არა. ბედობას რა შვები ხოლმე, ანუ ბედობას ტელევიზორში ვიყავი და დამებედე ტელევიზიას და რამდენად აპირებ რომ მიაქტიურო, თუნდაც ამ პროექტის შემდეგ დარწმუნებული ვარ უფრო მეტი მსმენელი, მეტი გულშემატკივარი ყავს. კი, და ისეთი ის იმდენად ამას მოკლებული ვიყავ, იმიტომ რომ მართლა დიდი ხანი ესე არ მიაქტიური, ანუ ეს არაფრის გამო არ ხდება, ეს ჩემი პირადი ესეთი არჩევანი იყო და ანუ არ მქონდა ბევრი ახალი სიმღერები, არ გამოდიოდი ტელევიზიით, ასე ვთქვათ, არ გამქონა ჩემი სიმღერები, მაგრამ იმ კატეგორიას არ მიეკუთვნები, როგორც მივხვდი, რომ ჩაწერ და რაგზავნიან რაღაცა იმ მოვალ და პრემიერად. პირიქით, მეშინია ხომ რაღაცას რო დავდებ YouTube-ზე, ძალიან ბევრი ნახვები. თუ აქ მერე ვწუხებ, მეშინია ხომ რაღაცა, აი, როგორ გითხრა, უფრო სხვანაირად, ადრე უფრო სხვანაირად ვიყავი, რომ აი ხა მიდი ამდენი ნახვა მაქვს, ამდენი ლაიკი მაქვს, ხა აღარ მაქვს. რაღაცა ინტერესი მაქვს გამქრალი და იმედია დამიბრუნდება, იმიტომ რომ ანუ ამ პროექტის შემდეგ არ დაბრუნდა
ეს ხოდა მაგას ვიძახი რომ ეს პროექტი იმდენად ხო ხდებით აი რაღაცა სითბო ხალხის თუნდაც ნაცნობი უცნობი დენი SMS-ები მოდიოდა აი ამ სიტყვაზე ხოდა მთავარი ხო ხალხის სიყვარულია კი აბა რა ეგ არის ხოდა მაგას ვიძახი რომ იმდენ იმედია დამიბრუნდება თქო ამ პროექტის მერე იმიტომ რომ რა ვიცი მარცხა ძალიან მეორე ჯერ მითხა გასვდა ხა როგორ შევიდე ეხა სხვა ოჯახთან ერთად ფიმის გაუწოლა ერთად მივიდა ხო მართლა არაპირებ გათხოვებას და ოჯახებას არა კითხვის რო არასდროს არავის დაუსვი არა ხოდა იმისო კითხე ხა რო თქვი რომ ხო არ გავთხოვდეო და ხო არ თხოვდები მეთქე კაი შენ მაინც არ მისწრებდე აი, კარგია, სწორი გადაწყვეტილება. ჯერ მაგის წმეშინია. შენ მოკლედ გეშინია გათხოვები. პრინციპში ხო მართალი ხარ, იმიტომ რომ ჯერ პატარა ვარულია, რთულია კი ნამდვილად და ჯერჯერობით შეირგე. აი, ბაპე თუ მოვა ცხოვრება. მე ლუკატონი თუ ჩამოვა. იტალიდან. აკი, თუ არა და ისე ნამდვილად არა. ეხლა რა შეიძლება სიმღერა? სხვა სიყვარული ესე ქვია, ხო, ამ სიმღერას? სხვა სიყვარული, კი. რომ სტუდიაში დამზადა, უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ ამ სიმღერას და ვიდეო რგოლზეც რომ თქვა, სად გადაიღეთ და ასე შემდეგ. კი, ლევან ალიმბარაშვილი იყო რეჟისორი, გადავიღეთ შუაგულში. არ ვიყავი მანამდე ნამყოფი და ძალიან მომეწონა, მართლა ძალიან ლამაზი ადგილია, კლიპისთვისაც და ნუ ისაც ძალიან კარგი იყო ბრავო სტუდიაში ეგ ბედნიერება მქონდა პირველად სლი არა ნუ ბრავოში მქონდა ჩაწერილი მაგრამ ეს მაგრამ ეს საკუთარი ფონოგრამა ჩემი ბრავოში არასდროს არ გაკეთებულა და ნუ სიმღერაც და ტექსტი როგორც ვახსენე უკვე ვიმუშავეთ და ზაფხულში გადავიღეთ კლიპი და ეხლა დავაწერე კლიპში ცხელა მაგრამ სიმღერა ისეთია თბილისი აკი სიყვარულზე არის კლიპის შინაარსიც ეგეთია რაღაცა ძველ სიყვარულზე რომელიც მერე ნუ ბავშვობის კადრებია ვითო ისე ეცო მე საკვირია და ალბათ ძალიან ბევრ ადამიანს გაუჩნდება ესეთი კითხვა რომ როცა ლილიკო არის დედა რატომ არ აქტიურობ და რატომ არ არის ბევრი სიმღერები აი მე იმედია იქნება მე ამის იმედი მაქვს რო ბევრი სიმღერები იქნება, მაგრამ ეხა ხო გითხარ ქალაქურ სიმღერა მითხა ძალიან, აი ძალიან. ანუ დაგეგმეთ უკვე. იმიტომ რომ მიმღერეში იყო ტური ერთ-ერთი ესეთი ქალაქური და აი რო დავჯექი და ვფიქრობდი მე თქვი აი რა უნდა ვიმღერო თქო, აი ვიხვდი რომ აი არ იყო ისეთი სიმღერა რომელიც მე შემეფერებოდა იმ მომენტში და ლილიკოს თქვა მე თქვი აუცილებლად ქალაქური სიმღერა უნდა მქონდეს ჩემი საკუთარი და ეგ ტური იყო აი ყველაზე ძალიან სადაც გავერთეთ აი ყველაზე კარგი ტური და ყველაზე ისეთი ესე იგი მალე ქალაქური სიმღერაც იქნება კი აუცილებლად უნდა გავაკეთო აუცილებლად კარგი მოდი ახლა მიულოცე სრულიად საქართველოს ყველა იმ ადამიანს ვის გვისმენს ვის გვიყურებს ჩვენს Facebook გვერდზე დამდეგი ძველით ახალი წელი ბედობა და შემდეგ უკვე გავაჟღეროთ სიმღერა. კი, გილოცავთ ყველას დიდი სიყვარულით ბედნიერი წელი გქონდეთ თქვენ ჩვენს მაყურებელს დაკო. მადლობა. და სრულიად საქართველოს და რა ვიცი, გემშვიდობებით და იმედია მალე შევხვდეთ. ხო, იმედი მაქვს წელს მოხვალ. კი, ქალაქური ზიმღერით. ბაპესთან ერთად. აბა. და კორცელში დამპატიჟე. ესა გამახსენდა. ბაპებს ოფელი დღე მაგაზე. კორცელში და ლაშას წავიყვანოთ, აი გაუხარდა. ხო და მადლობა ჩვენთან მომზადების და მეც გილოცავ და ბევრი კარგი სიმღერა გქონოდეს და გვესტუმრე და კი, აუცილებლად, აუცილებლად და იაქტიურე, ხო? რაღაცა მე ვფიქრობ, უფრო სწორი იქნება და შესაბამისად ლილიკოც იაქტიურებს და ბევრი ახალ სიმღერას, ბევრ ახალ სიმღერასაც დააწერ. მე არ არსებობს რო აქ მოვიდე და არ თქვა როგორ გიყვარხარ შენ თაკო. მე ძალიან მიყვარხართ ორივე და როგორ ხარია რომ აი ახალ წლამდე ლილიკო იყო ჩემი სტუმარი ერთად გულშემატკივრობდით ბრაზილიას. დღეს კვარას გულშემატკივრობთ, ესე იგი მე და ლილიკო ერთად. ხო და შენ ჩემოგვიერთდი რა. და ამ ახალ სიმღერას მე მინდა ბევრი წარმატებები უსრო. მადლობა ექსკლუზივისთვის. შენ ლილიკოს ძალიან ძალიან მიყვარხართ და მადლობა თქვენ. გელოდებით ყოველთვის ჩემს გადაცემაში და ისედაც დრო თუ გექნება გამომიარე ხოლმე. აუცილებლად.